მოგესალმა ბიტია ჯიზა ოთოფოლადაშვილისა და ჯულიანა ბარგნარის სატელევიზიო წყვილს საზოგადოება კარგად იცნობს. ისინი უკვე არაერთი წელია, რაც პროფესიონალი მოცეკვავეების ამპლუაში მონაწილეობას იღებენ პროექტ ცეკვავენ ვარსკვლავებში და საკუთარი ცეკვის სტუდიაც აქვთ. ამჯერად ოთოფოლადაშვილი და ჯულიანა ბარგნარი რედაქციის სტუმრები იყვნენ, სადაც ერთმანეთს საკუთარი თავის შესახებ კითხვები დაუსვეს და აღმოჩნდა, რომ პარტნიორება ერთმანეთზე ბევრი რამ არიციან. ოთოს კითხვას, იცის თუ არა რამდენი ტატუ აქვს სხეულზე, ჯულიანამ სწორი პასუხი გასცა და აღნიშნა ისიც, რომ ერთ-ერთ ნახატზე თავად არის. ჩემთვის სურპრიზი იყო, როცა გავიგე, რომ ერთ-ერთ ტატუში მე ვარ, აღნიშნა მან. ოთომ კი განმარტა, რომ პროექტ ცეკვავენ ვარსკვლავების მოგების შემდეგ გადაწყვიტა, რომ სწორედ ჯულიანასთან ერთად შესრულებული ცეკვის ფოტო დაეხატა. წყვილმა საკუთარი კარიერული გზაც გაიხსენა და თქვა, რომ ერთად არაერთი ჯილდოს მფლობელები გახდნენ. 12-წლიანი კარიერის მანძილზე ზუსტი რაოდენობის გახსენება უჭირთ, თუმცა პირველი საერთო გამარჯვება კარგად ახსოვთ. რა მაგარია, რომ ამდენი დრო გავიდა, რამდენი რამ გვაქვს ერთად გავლილი, ძალიან პატარები ვიყავით, იხსენებს ოთო ფოლადაშვილი. მიუხედავად წლებისა, მიუხედავად სტატუსი და მიუხედავად უამრავი საერთო ჭორის, ოთო ფოლადაშვილი და ჯულიანა კვლავ არ აღიარებენ ერთად ყოფნას. მისი თაყვანისმცემლები კი კვლავ წერენ სოციალურ ქსელებში, რომ წყვილი ერთად არის. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.